მოკლედ დაგიბრუნდი ძვირფასო და მაყურებლებო, გრძელდება გადაცემა შუოთღე ქუთაისში, როგორც დაგპირდით სტუმრებთან ერთად შემოგიერთდებით, რა თქმა უნდა, ჩემს დაპირებებს მე ყოველთვის ვასრულებ, მაქვს ამის შესაძლებლობა და ხელმეწიფება. მადლობას გადაუხდით ჩემს სტუმრებს იმისათვის, რომ დრო გამონახეს. დღეს ორშაბათია, როგორც არსებობს მოსაზრება დედამიწაზე, საკმაოდ მძიმე დღეო, მაგრამ სიმძიმეების მიუხედავად არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ უშინდებიან ამ ყოველივეს და დაგვდეს პატივი და კვლავ ჩვენთან ერთად არიან. ნუ კვლავ როდესაც ვახსენებ კოტეს, მინდა მადლობა გადაუხადო. თუმცა აქვე გაგაცნობთ ხო გადაცემის სტუმრებს, საკალათბურთო კლუბ ქუთაისი 2010-ის მთავარი მწვრთნელი კოტე ტუღუში, რომელსაც მე აქვე მივესალმები. მადლობა მინდა გადაგიხადო კოტე იმისათვის, რომ დროს პოულობ ხოლმე და ხშირად ხარ ბოლო პერიოდში გადაცემის სტუმარი. ნამდვილად სტუმრობ თქვენს ტელევიზიას, იქნებ გამომდინარე, რომ თქვენ ძალიან აქტიურად ვიდახართ, არა მარტო კალათბურთ, სპორტს და ყველა სახეობას ძალიან საინტერესო გადაცემებს სამზადოთ ხოლმე და მიგეთხრათ, რომ ჩვენ სისტემატურად თვალსვადენით თქვენ გადაცემებს, ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ვიღებთ. და კიდევ ერთხელ ხალხოსნო, რომ ჩვენ როგორც კალათბურთი, ასევე ფეხბურთი, არაერთხელ კონკრეტ ფეხბურთელები და სხვა სპორტის წარმომადგენლები შესაბამისად მადლობა თქვენ ამისთვის, რომ გაძლევთ საშუალებას საჭიროებო საკითხებზე ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა. მოკეთ სურვილი გინდა ხო აღმეჭრა დედამიწაზე დაუჭიკოთ, როგორც აღმოჭრა ხო მივხვდი კალორი ინტუიცია. მოკეთ მადლობა მინდა გადაგიხადო და რა შეეხება კახაბერ დაარახოლიძე, საკალათბურთო კლუბ ქუთაისი 2010-ის მთავარი მწვრთნელის მოადგილე, ბატონი კახაბერი პირველად არის დღეს გადაცემის სტუმარი. ასე რომ გადაგიხდით მადლობას, იმედი მაქვს ჩვენ გვქნით იმ ფონს, რომ შემდგომში მომავალშიც ბატონი კოდეს მსგავსად თქვენს გაგიჩნდებათ სურვილი, გვეწვიოთ და ვისაუბროთ ხო ალბათ ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია, ეს ნებისმიერი ადამიანის ვალი უნდა იყოს იმის ფონზე, რა რეალობაც გვაქვს ჩვენ. ასე რომ სიჯანსაღე, ჯანმრთელობა და ბევრი ჟანგბადი, ეს თითოეული ჩვენთაგანის ვალია და მით უმეტეს თუ ამ გარემოს შევქმნით, აი მის შექმნაში მცირეოდენ წელს მაინც ჩავიტანთ. მოკლედ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, ბედნიერ დღეს გისურვებ და ნაყოფიერ სამუშაო კვირას და ბევრ წარმატებას. მოკლედ პირველ რიგში ალბათ კოტე უნდა ვისაუბროთ ხო მემორანდუმის შესახებ. ამოვიკითხოთ, სულაც თუ თავად ისაუბრებ რასპოლის მემორანდუმი, კეთილი მაშინ. ერთ-ერთი ცენტრალური თემა ალბათ და ძალიან კარგი სიახლე თქვენთვის და ვისაც კალათბურთზე გული შეტკივა. კი ბატონო, ნამდვილად, იქიდან დაიწყო რომ ზაზაფაჩულის აკადემია, არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოსში ერთ-ერთი წარმატებული აკადემია და დღესდღეობით დაახლოებით 1000-მდე ახალგაზრდა ეზიარა ამ სპორტს, ასე ვთქვათ, 1000 ბავშვი, 1000 მოსწავლე ყავს დღესდღეობით და ამ მოსწავლეებს შორის არის ასევე ძალიან ბევრი ქუთაისიდან, იმერეთიდან, ამ რეგიონიდან მილიონი ბავშვები ზაზაფაჩულის აკადემიასა და ქუთაისის საფეხბურთო სპორტ სკოლას შორის აქამდეც იყო ასე ვთქვათ ურთიერთობა. წინარე პერიოდი ხო, რაც მოსამზადებელი მემორანდუმი. არა, ერთხელ იყო სხვადასხვა აქტივობებში ჩართულები, არა ერთი წლის განმავლობაში, იგივე კახაზეც მინდა აუცილებლად ვთქვათ, რომ კახაც იყო მილიონელი ზაზაფაჩულის აკადემიაში ჩატარებული ერთ-ერთი საკალათბურთო კემპი, რომელიც ძალიან საინტერესო იყო, რომელსაც უძღვებოდნენ უცხოებიდან მოწვეული საკმაოდ სერიოზული მწვრთნელები და ეს აქტიურობა რა თქმა უნდა გართულდება, ესე გაგრძელდება ამ მემორანდუმით. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ოფიციალური სახე მიეცა. დღესდღეობით კიდევ ერთხელ გამოდის ზაზაფაჩულის აკადემიაში არაერთი წარმატებული პროექტი ხორციელდება, სწორედ ამ პროექტის მონაწილე გახდება უკვე ქუთაისის საკალათბურთო სპორტ სკოლა, როგორც ბავშვები, ასევე მწვრთნელები. იქნება ეს გამოცდილების გაზიარება, სიახლეების შემოტანა, როგორც ზაზაფაჩულის აკადემიიდან ქუთაისში, ასევე ქუთაისიდან პირიქით ზაზაფაჩულის აკადემიაში და მთლიანობაში მე ვფიქრობ, რომ ეს წააგდება ქუთაისურ კალათბურთს, ქართულ კალათბურთს და მთლიანობაში ზოგადად კალათბურთის განვითარებას ხო და შემდგომ ადამიანების დაინტერესებას. ასე რომ მემორანდუმს, როგორც ხედავ, საკმაოდ დიდი ამოცანები აქვს ხო კონტენტ? ძალიან დიდი ამოცანები აქვს, ძალიან დიდი გამოწვევები აქვს. მე კიდევ ერთხელ ვიძახე ქუთაისის ადრესს გვისაუბრე და კიდევ ერთხელ გამოვარდები, რომ ქუთაისი წარმოადგენს ქართული კალათბურთის აკვანს, აქ იზრდებოდნენ და დღესაც იზრდებოდნენ და არაერთი პერსპექტიული კალათბურთელები, სპორტსმენები და ყოველთვის საქართველოს სხვადასხვა ასაკობრივი ნაკრებები იღებდა შესაძლებლობას სწორედ იმერეთიდან, მხოლოდ ქუთაისზე არ ვისაუბროთ, ამ რეგიონიდან. შესაბამისად ეს უნდა გაგრძელდეს, დღესდღეობით ნამდვილად ჭირდება ამ რეგიონის დახმარება. ეს იქნება ინფრასტრუქტურული საკითხები, იგივე კიდევ ერთხელ ამ სტრუქტურების გადამზადება, წინსვლა განვითარება, აქაურ ბავშვებს აუცილებლად უნდა მიეცათ საშუალება, რომ ამისი ძალები მოსინჯონ იგივე საზაფაჩულის აკადემიაში და შემდეგ უფრო დიდი ასე ფართო მასებზე ხო ამის შესაძლებლობები გვაქვს. მოკლედ კახაბერ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოდი მემორანდუმის მნიშვნელობაზე თქვენც ისაუბრეთ, რა სიახლეებს, კარგ სიახლეს შემოიტანს მემორანდუმი და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც მწვრთნელების გადამზადება ხო 21 საუკუნეა, თითოეული წამის შემდგომ დაჩქარებულად მიდის რო ახალი გამოწვევების წინაშე ვართ კაცობრიობა, ასე რომ რამდენად მნიშვნელოვანია ეს მემორანდუმი თუნდაც მწვრთნელებისთვის და თუნდაც იმ ადამიანებისთვის
მენებისთვის და სპორტსმენებისთვის, ვინც უკვე ეზიარა იმ საინტერესო სპორტს. მოგესალმებით. მოგესალმები. თავი რა არის? თავი არის რა გვინდა მივიღოთ ბავშვთა კალათბურთიდან და რა გვინდა ამ სპორტს სკოლა განვითარდეს ქუთაისში არის. არ არის კერძო კლუბები, არის სპორტული სკოლა, სადაც აიპის დაქვემდებარებაშია და აქ იზრდებიან ბავშვები. ზაზას აკადემია არ არის დიდი ხნის შექმნილი, დაახლოებით 4 წლის შექმნილი არის, თუმცა იქ აურმა მენეჯმენტმა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია. ჩამოყვანილი ყავდა ძალიან ძლიერი სპეციალისტები და ეხლა ძალიან ძლიერი სპეციალისტები ყავთ და ზრდიან უამრავ ქართველ ახალგაზრდა მწვრთნელებს. მე მინდა ხაზი გავუსვა ახალგაზრდა მწვრთნელებს, აქ არა მარტო მამაკაც მწვრთნელებზეა საუბარი, არის იქ ქალი მწვრთნელები, გოგონები ახალგაზრდა. თითქმის ბავშვი მწვრთნელები, რომლებიც ეტაპობრივად ვითარდებიან. დაინერგება ქუთაისში, როგორ ფიქრობთ? დაინტერესდებიან ქალებიც იყვნენ მწვრთნელებიდან, ვაი მემორანდუმის ფარგლებში, როგორ ფიქრობთ? რამდენად წამოვეს დაინტერესება? ძალიან ქალი მწვრთნელები ყავს. ვაჟთა გუნდებში ძალიან წარმატებული, ავალგზის ჩემპიონები არიან სხვადასხვა ასაკებში და კალბატონი ირინა მელქაძე და იაკო გლიჩიძე არიან ძალიან წარმატებული მწვრთნელები, ძალიან კარგი კალათბურთელები გაუზდიათ. თუმცა განვითარება ყველა სჭირდება აბსოლუტურად ყველა მწვრთნელს ყოველ ეტაპზე და ზაზა ფაჩულიას აკადემია ერთ-ერთი საშუალება იქნება იმის, რომ ქუთაისელი მწვრთნელები და არა მარტო ქუთაისელი მწვრთნელები განვითარდნენ და გაიზარდნენ. იქ ისეთი გარემო არის, ისეთი პროგრესირებადი მუშა პროცესი მიმდინარეობს, რომ აუცილებლად წარადგება ეს ქართულ ქუთაისურ კალათბურთს და რა თქმა უნდა ქუთაისიდან ქართულ კალათბურთს. იქ ბავშვებიც არიან, კემპები ტარდება. ზაზა ყოველწლიურად ატარებს კემს, ორ კემზე მეც ვიყავი. იქ NBA-ის მოთამაშეები ჩამოდიან, ასე NBA ჯუნიორი ემთხვევა ზაფხულში და ძალიან პროდუქციული მუშაობა მიდის იმისთვის, რომ განვითარდეს ყველა და რა ვიცი, ეს მემორანდუმი ძალიან წარადგება ჩემი აზრით. და კიდე ჩემი აზრით იმაში წარადგება, რომ ჩვენი პრობლემა ზოგადად ქუთაისის კალათბურთის პრობლემა არის ერთი რამ. როცა 18 წლამდელები თავდებიან, შემდეგ უკვე ესენი სტუდენტები ხდებიან და უმრავლესი ბავშვები მიდიან თბილისში და იქ პრაქტიკულად ემშვიდობებიან კალათბურთს. კალათბურთში ან შეიძლება მოხდეს უნივერსიტეტის გუნდებს, მაგრამ ის უნივერსიტეტის გუნდები არ არიან იმ დონის გუნდები, სადაც შეიძლება ხო მათი ნიჭი შეიძლება დაიკარგოს ხო ამ თვალსაზრისით. ჩემი აზრით, აქაც ზაზაფაჩულიას აკადემია გარკვეულ წვლილს შეიტანს ხო? მოთამაშეებს აუცილებლად აიყვანს და განავითარებს უკეთესად. თუმცა ბავშვთა კალათბურთსაც ვისაუბროთ უფრო ცოტა. ანუ რა ხდება ამ კუთხით დღეს ქუთაისში? თქვენ როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ? და ანუ რამდენად ნიჭიერი თაობა გვყავს და რამდენად იზრდება წლიდან წლამდე დაინტერესება და რა სურჩევთ ზოგადად მშობლებს? ну, окей, მოგახსენებთ. ძანეთ. ქუთაისი არის ზოგადად კოტემაც ახსენა, რომ ქართული კალათბურთის საკვანი. და ზოგადად ნიჭიერების საკვანი, ხო? რა მიმართულება? რა თქმა უნდა. შეიძლება აღარ ვიყოთ. ალბათ ყველგანაც ნიჭიერების საკვანი, უფრო ალბათ ჩვენთან ზედოზირება. ძალიან ნიჭიერი ბავშვები მოდიან და უამრავი ბავშვი არის ქუთაისურ კალათბურთში. უამრავი ბავშვია. პრობლემები არის ზოგადად. ეს დღევანდელი პრობლემა არ არის და არც გუშინდელი, ეს არის ინფრასტრუქტურის პრობლემები, რომლებიც ესე ერთი ხელის მოსვით ამის გადაწყვეტა ფიზიკურად შეუძლებელი. დარბაზების პრობლემა არის. სამწუხაროდ, როცა ბავშვები 40-35 ბავშვი, დამწყები ბავშვები ერთად ვარჯიშობენ, იქ რა თქმა უნდა, რაც მომენტია ბავშვი ხარისხი იკლებს და უფრო ნელ-ნელა განვითარება შეიძლება მოყვეს. თუმცა ამ პრობლემასაც მე დარწმუნებული ვარ, მალე მოგვარდება ალბათ იქნება უახლოეს მომავალში დარბაზი, იმის საშუალება იქნება, რომ ეს ბავშვები გადანაწილდეს. და რა შეიძლება დაინტერესება? დაინტერესება წლიდან წლამდე თუ გადავავლებთ თვალს გასულწლებს, როგორ გაიზარდა? საერთოდ კალათბურთს პოპულარიზაციას აუწევს. აუწევს სუპერლიგის გუნდი, რომელიც არის წარმატებული გუნდი და ყოველთვის შობელი ხედავს წარმატებულ გუნდს, როცა ხედავს წარმატებულ სახეობას, სპორტსახეობას, აუცილებლად ინტერესდება ამ სპორტით. ანუ ამ შემთხვევაში რამდენად დაინტერესებიან კოტე არის ხო გადამწყვეტი? ხო, კოტე თქვენზეა ხო, როგორც ხედავთ პროცენტულად დიდი წილი. დიდი მნიშვნელობა აქვს და ბავშვების ნაკლებობას ქუთაისული კალათბურთი არასდროს არ გარანტირებს. ძალიან ბევრი ბავშვი ასაკობრივ ნაკრებებში არის მიწვეული, სხვადასხვა ასაკებში
და ღებულობენ მონაწილეობას საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. აი ყველა ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი ყავს და ამ ბავშვებს უნდა განვითარება კიდევ და კიდევ და ყველა ასაკობრივ კატეგორიებში ქუთაისის გუნდები გამოდიან და იღებენ მონაწილეობას საქართველოს ჩემპიონატებში და ყველა ამ ასაკობრივ კატეგორიებში მივიტყოდი რომ ქუთაისის ყველასთვის ანგარიშ გასაწევი ძალა კონკურენტუნარიანები ხართ ხო კიდევ ერთ ხალხს გაუსმინ და არაერთი საკმაოდ კარგი მწვრთნელი მუშაობს ქუთაისში ბავშვებთან და ხდება ამ ბავშვების განვითარება მათაც ხელშეწყობა უნდა როგორც ინფრასტრუქტურით ახლა ერთხელ ვისაუბრეთ ამ თემაზე იგივე ის განვითარებით მწვრთნელების განვითარებაზე ვისაუბრეთ. მათაც რაც მეც გაუზიარებენ, გაიზიარებენ, უცხოელი მწვრთნელების ასრს მოისმენენ. მე არ ვამბობ რა აუცილებლად რაღაც 100% უნდა კოპირება მოხდეს ამის ყველაფერს, მაგრამ უბრალოდ ინტერპრეტირებას მოვახდენთ, ხო არ შეგვიძლია? რაღაცა სიახლე იქნება და რაღაცა საინტერესოს თავისთვის აუცილებლად იქნება და კიდევ უფრო მეც ცოდნას და მეც ასე ვთქვათ, გადასამენ ბავშვებს და ხელშეუწყობენ განვითარებაში. ასე რომ გუნდებზე ვისაუბრეთ, თქვით რომ ანგარიშ გასაწევი ძალა აქვე მინდა ვისაუბროთ შემთხვევით თქვა რა ვიცი. კახა არის 18 წამდელთა გუნდის მწვრთნელი ამავდროულად რამოდენიმე დღეში ამ გუნდს უწევს საკმაოდ მნიშვნელოვანი მეოთხე ფინალური თამაშები. ეს მეოთხე ფინალური თამაშები თბილისში დაიწყება, ორი თამაშია თბილისში გასამართი და შემდეგ უკვე 14 რიცხვში ქუთაისი იმას მიძლევს. მე მოუწოდებ ყველა ჩვენ გულშემატკივარს, ყველა კალაბურთის გულშემატკივარს ქუთაისს, რომ მხარი დაუჭიროთ ამ ახალგაზრდა ბიჭებს, რომელიც ხვალაზედ ნამდვილად უნდა გახდონ შევსება უმაღლესი ლიგის გუნდისა, ქუთაისის გუნდისა, რომელიც უკვე უნდა იბრძოლონ სუპერლიგაში, მაგრამ დღეს ამ ბიჭებს აქვთ თავისი კონკრეტული ბრძოლა, ასე ვთქვათ. დასახში და მე მოუწოდებს უბრალოდ რომ ხარში დაუდგეთ და ერთად მიდარწმუნებული ეს ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ იბრძოლებენ მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ ძლიერი მეტოქე ყავთ თბილისური ერბის სახით ასევე კიდევ ერთი წარმატებული აკადემიის გუნდია და შესაბამისად ეს ბრძოლა ეს დაპირისპირება წარადგება ამ ბიჭებს გუნდს და ქუთაისურ კალათბურთს. და კახა ბერსაც თხოვოთ ხო, გიცხას როგორ არის მოსამზადებელი პერიოდი და როგორი მოლოდინები გაქვთ აი ამ მატჩებთან დაკავშირებით? მოლოდინი ვაკ, რა თქმა უნდა, იმედით ვარ განწყობილი და ბრძოლის უნარიანები ვარ და საბრძოლო განწყობა გვაქვს, მოკლედ რომ ვთქვათ, ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ, იმიტომ წვრთნელებს რა თქმა უნდა ეს მეოთხე ფინალი, ეს დაწყებით პლეი-ოფი. გადავლახოთ და გავიდეთ ნახევარფინალში, რა თქმა უნდა, რთული მეტოქე არის. სამწუხარო ისაა, რომ ბევრი ქუთაისელი კალათბურთელი სამ ჩვენთვის ქუთაისში სამწუხაროდ არ თამაშობენ ქუთაისში. გარკვეული მიზეზების გამო. რა არის ეს მიზეზები? ხარ ზოგია ამერიკაში არის ერთი კოლეჯის გუნდში თამაშობს ალექსი მერკვილაძე, რომელიც აი სასაკი უწევს და რა თქმა უნდა უკეთეს ადგილზეა წასული. ზაზას აკადემიაში არის, სხვადასხვა კლუბებში არის ქართველი ქუთაისელი ბავშვები და თუმცა წარმატებებს უსურვებს ბავშვებს. ჩვენც არაჩვეულებრივ ბავშვებს ყავს, ძალიან შრომის მოყვარული ბავშვებს ყავს. ორი მათგანი სუპერლიგის გუნდში ყავს, გიორგი ჭეიშვილი და نيكოლოს სოსელია. სხვებიც ჩვენს ვარჯიშებზე ხშირად ვიბარებთ და უფრო ვაუ სტატებს ასე რომ ვთქვათ და ვამზადებთ უკეთესი საფეხურებით და წინ წავწიოთ ეს ბავშვები. რაც თქვენი ამოცანაა ხო ერთ-ერთი? კოტე თქვენ როგორ შეაფასებთ ხო? თქვენ შეაფასებთ რამდენ წამდა? კი ბატონო, კი მათი შესაძლებლობები შეაფასებთ. კი აქტიურად ვადევნებით ვაუს 18 წამდა ჩემპიონატს და ახლა ყველაზე საინტერესო მომენტი დგება რასაც პლეი-ოფი თქვია. რა თქმა უნდა უძლიერესი ვაგუნდია პლეი-ოფებში გასული და ძალიან საინტერესო დაპირისპირება იქნება. რა თქმა უნდა ჩემი ყურადღება თლიანად ქუთაისის გუნზია, ისიც კახა ძალიან დიჩრომს დებს დანარჩენ მწვრთნელებთან ერთად. მწვრთნელები ძალიან აქტიურად ჩრომობენ იმისთვის, რომ გუნდი იყოს წარმატებული და ეს პირველი ბარიერი გადალახონ. მართლაც ძალიან მებრძოლი ბიჭები არიან, მონდომებას არ დააკლებენ. მე დარწმუნებული ვარ ორი მძიმესი თამაშიელით მათ თბილისში და როგორც არ უნდა დამთავრდეს ის ორი თამაში, მე უკვე 14-ში საკუთარ კედლებში ქუთაისში მეც როგორც გრიგიტი გულშემატკივარი რა თქმა უნდა. და კარგია ხო რა ასაკობრივი მსხვარი რო არ არსებობს და როგორც შემატკივრათ ერთმანეთს და ფაქტორს ადგილად. ეს ძალიან კარგი შეხედვაა. იგივე 18-ამდე ბიჭები არიან, რომლებიც ჩვენთან მოდიან დარბაზში და ჩვენ გულშემატკივრობენ სხვადასხვა ასაკობრივი გუნდები ასევე და ყველას მოუწოდებ კიდევ ერთხელ რომ მომზადე 14-ში დაწყებული თავისი ბრძოლით დაგვახარეს ეს და გოლშემატკივარზე ძალიან დიდი
როლი მოდის ხო გამარჯვებაში ესეც საკუთარი წილი ხო ესეც თავი რა თქმა უნდა ყველანაირ პირობებთან ერთად ყურადღება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ესე და როდესაც გულშემატკივარი ორი აფასებს შენ შრომას და შენ ასე ვთქვათ ერთში გინდა გამხნევებს მე თვითონ ეს გუთაისის გულშემატკივარს ეს არასოდეს არ შეიძლება და ნამდვილად ძალად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და ამიტომ დაუდგეთ ხარში და ერთად უბრძოლოთ გადავახოთ ეს ბარიერი ასევე სუპერლიგის გუნდსაც უახლოვდება პლეი-ოფები. კი, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, ხო? კოტე, მოდი ვთქვათ, რომ ძალიან კარგი სტარტი იყო მაშინ, როდესაც ბოლოს ეთერში ბრძანდებოდით, თქვენს მრავალ რიცხოვან სპორტსმენებთან ერთად, ძალიან კარგად დაიწყო, ხო? ანუ კარგად მოხვედით, სწორად გზა, ხო? ბევრი წარმატება დაგროვდა თქვენს პირად აქტივზე, ხო? თითქმის წაუგებელი სერია. მოდი მითხარი, ანუ რამ განაპირობა, როგორ ფიქრობ, ეს კარგი სტარტი, რამდენად აპირებს, რომ შეინარჩუნო და რა შრომის ფასად ჩდება ეს ყოველივე? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შრომის ფასად ბიჭები შრომობენ, ვარჯიშობთ, დებით მე პირველი სეზონის დასაწყისში ვთქვი რომ პირველი ჩვენი თავი მიზანი იქნებოდა რომ რეგულარულში გამარჯვებული მოგვეპოვებინას პირველი ადგილი დაგვთავრებინას რადგან სწორედ პლეი-ოფებისთვის საკუთარი მოედნის უპირატესობა გქონდა და ისე და ესე ჩვენი გულშემატკივარის ხათრი და მათი გვერდში დგომის იმედით და ჩვენ ეს მისია ასე ვთქვათ რეგულარული ჩემპიონატის დასრულებამდე სამი ტურით ადრე გავინახდეთ ჩვენ პირველ ადგილს ვეღარ შეგეცილება ძალიან გასანანია ის ფაქტი რომ საკმაოდ ბევრი ტრამვა რეგულარული მოთამაშე დაგვიგროვდა და იმედი მაქვს რომ ხა ჩვენი ასე ვთქვათ მედიკოსები გუნდის მაქსიმალურ საკეთებენ იმისთვის რომ მაქსიმალურად სწრაფად დააბრუნონ ეს მოთამაშეები დარბაზში ვარჯიშებზე და ძალიან მნიშვნელოვანია ეტაპი გუნდის წინ კიდევ ერთხელ პირველი მისია შევასრულოთ რეგულარული ჩემპიონატი გავიმარჯვოთ მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და დიდი მიზნები გვაქვს წინ იცით რომ თასის საქართველოს თასისთვის მივიძეთ უძით საქართველოს ჩემპიონობისთვის და ორივე ამ ტურნირში სწორედ მნიშვნელოვანი საქართველოს თასის ნახევარფინალური მატჩი გველის უკვე 16 აპრილს ქუთაისში, შემდეგ უკვე საქართველოს ჩემპიონატის პლეი-ოფები გეწება, ასე რომ პირველი და მთავარი გატვირთულია, ხო? კი, ამ ეტაპზე ის არის რომ ეს ტრავირებული მოთამაშეები დაგვიგრძნენ და გუნდის შემადგენლობით შევხვდეთ ამ უმნიშვნელოვანეს თამაშებს. ძალიან საინტერესოა, ბევრ წარმატებას გისურვებ კოტე და კახაბერ, აუცილებლად ფურჩიოთ ხო მშობლებს. რას ეთყვით, რა რჩევები შეგიძლიათ მისცეთ მათ, რატომ უნდა დაინტერესნა ზოგადად ჯანსაღი ცხოვრებით და ამ შემთხვევაში არაჩვეულებრივი შანსი აქვთ მათ ხო და მეთუმეტეს აი ეს თქვენი გეგმები, მემორანდუმი, წარმატებები კოტეს, წარმატებები ალბათ მისცემთ მათ мотиваციას, რომ მეტად დაინტერესდნენ კალათბურთით და თუ კი ამას ის პრობლემებიც მოგვარდება ხო ინფრასტრუქტურას რაც ეხება ეს ხომ გაცილებით კარგი იქნება. ჩემი აზრით წარმატება არის ერთ-ერთი წინაპირობა იმის თუ დაინტერესდეს ზოგადად შობელი ბავშვი პირველ რიგში ალბათ შობელი იმიტომ რომ 6 წლის ბავშვა თუმცა 6 წლის ასაკშივა პირდაპირ წარმატებაზე ორიენტირებული ალბათ სამწუხაროდ ბევრი არის ეგეთი შემთხვევა შობლები ფიქრობენ არის ეს პრობლემები სამ შობელი ფიქრობს რომ რადგან მიიყვანა იმ სპორტში სადაც შობელს მოწონს იქ უკვე წარმატება უნდა მიაღწიოს პირველი ეტაპი ბავშვების მინდა მშობლებსაც უთხრა ეს რომ ეს არ არის პირველი 10 წლამდე 12 წლამდე ეს არ არის ის ასაკი ის პერიოდი როცა ბავშვი შობლების სურვილები ასრულდება 100% რაღაც წარმატებებზე ვისაუბროთ ეს პერიოდი უნდა იყოს ბავშვისთვის აი ამ სპორტის სახეობის შეყვარება უნდა იყოს და არ უნდა იყოს რაღაც მოლოდინი იმის მშობლის რომ აი რადგან კალათბურთზე და ის ფეხბურთზე რაღაც ჭიდაობას ნებისმიერ სახეობაში ხვალვე იყოს შედეგი. ესე არ არის ბავშვები, პირიქით, ეს არის ფსიქოლოგიური პროცესი ბავშვისთვის, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების, ჯანსაღად ცხოვრების ვარჯიშები და შეყვარება ამ სპორტის სახეობის, რომელიც სპორტის სახეობაზეც დადის და შემდეგ უკვე იწყება 12 წლიდან უკვე ეტაპობრივად იწყება უკვე ბავშვების განვითარება და პირველ რიგში ბავშვებს ამის ბაზისი და ამის შესაძლებლობები ხო? კი. შევაყაროთ, დავაინტერესოთ და შემდგომ უკვე ასაკიდან გამომდინარე წარმატებებით დაითვალონ მათ პირად აქტივს. ეს არის ძალიან მთავარი ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ, ყველა ვერ გამოვა სპორტსმენი. არის ბევრი ბავშვი, მაგრამ ამ ბევრი ბავშვი წარმატებული სპორტსმენი შეიძლება იყოს, მაგრამ ცხოვრებაში წარმატებული. მაგრამ მიიღებს რადგან ეს მიიღებს ჯანსაღი ცხოვრებას და ჯანსაღი ცხოვრება აუცილებელია და ამ დედამიწაზე საუბრობდით. დედამიწაზე საუბრობდით, დედამიწის ნაკლავანებებზე, ხო, ბოლო დროს. დედამიწას ჭირდება ჯანსაღი ადამიანები. ჯანსაღი ადამიანები და ბევრი ჟანგბადი. ხშირად ნახშირო ჟანგი გვაქვს ირგვლი და ეს განაპირობებს. ამიტომ ბევრი ხე უნდა იყოს, ბევრი გამწვანება. ბევრი სპორტი უნდა იყოს. კი, ბევრი სპორტი უნდა იყოს და არა მარტო კალათბურთი და
ძალიან ბევრი წარმატებული სპორტის სახეობები არის ქუთაისში და კი, მშობელს უნდა ის რომ შეიძლება ფეგურჩი იყოს, რაგზე, კალადურზე, მაგრამ არის ბევრი კარგი სპორტის სახეობები, ძალიან წარმატებულები. ჩვენ ქუთაისში ყავს მაგიდის ჩოგბურთი, რომელიც ძალიან წარმატებული სპორტის სახეობა, ძალიან წარმატებული მწვრთნელი ყავს, რომელმაც ძალიან განავითარა ამოკლე ხანში მაგიდის ჩოგბურთი ქუთაისში. და ბევრი სპორტის ბალახის ხოკეი აქვს ქუთაისში, წარმატებული სპორტის სახეობა, რა ვიცი, ბევრი. თავარია ვისურვათ, ხო? თავარია, თავარი არის. თავარი ერთი რამ არის. დიახ, ბრძანეთ. სწორად მიუდგეთ იმ სპორტის სახეობას, რომელიც სპორტის სახეობას გინდა. შეიძლება კალადურტი გინდოდეს, მაგრამ აღმოაჩინო შემდგომ რა აღმოაჩინო, რომ სპორტის სხვა სახეობაში აღმოაჩინე და ნიჭი, ხო? ბევრი ეგეთი შემთხვევაა. ესე რომ შობლებს მიმართოთ, რომ შეიძლება მათი იმედები რაღაც დოზით გაცრუდეს ამ თვალსაზრისით, გვინდოდეს კალათბურთელი, მაგრამ აღმოჩნდეს, რომ კარგი ფეხბურთელი ან პირიქით გვსურდეს იყოს კარგი ფეხბურთელი და აღმოჩნდეს კარგი კალათბურთელი. თავარია ვემსახურებოდეთ სიჯანს ახეს. კოტემ და ვიდეო დაგემშვიდობებით, მემორანდომით გათვალისწინებული აქტივობები როდიდან აიღებს სტარტს? ოკეი, შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, იგეგმება ერთობლივი აქტივობა. მე ხარ დისტრიბუტორი ამის, მე უბრალოდ ვიცი შინაარსობრივად ნამდვილად ეს მემორანდუმი, მაგრამ ამ მემორანდუმში ჩემი ჩართულობა ძალიან მინიმალურია, ჩვენ გამდინარე მე გახარო სუპერლიგის მთავარი მწვრთნელი. ამ მემორანდუმში რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესად ალბათ ყველა კითხვაზე პასუხს აზაფაჭულიას აკადემიის ხელმძღვანელობა გაგცემდა, ასევე სპორტსკოლის ხელმძღვანელ ბატონ მერაბი, ასე რომ მე რაც ვიცი არის ეს, რომ ახლა ზაფხულში ზაზაფაჭულია ყოველწლიურად ატარებს კემპს, საიდანაც მოწვეულები არიან NBA-ის ყოფილი თუ მოქმედი სპორტსმენები, ასევე მოქმედი მწვრთნელები, ძალიან წარმატებული მწვრთნელები და მე დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი ქუთაისელი ბავშვი იქნება ამ კემპზე მიწვეული, ამავდროულად მწვრთნელებიც იქნება მიწვეული. მე წარმატებულ პროექტებზე ვისაუბრე და მწვრთნელი გახლავარ და შესაძლებელი ინფორმაცია მაქვს იმის შესახებ, რომ ზაზაფაჭულის აკადემიაში ერთ-ერთი წარმატებული პროექტია ახალგაზრდა მწვრთნელების განვითარება, მათი სწავლა, განათლება და გაზიარება, ასე ვთქვათ, ცოდნისა და მე მჯერა რომ ეს შეუწყობს ხელს კიდევ ერთხელ ქუთაისში არაერთი ახალგაზრდა ბავშვი, რომელსაც მწვრთნელობა სურს, უნდა რომ ამ სპორტის სახეობას ემსახუროს და სწორედ ამ ბავშვებისთვის ეს მისწრება იქნება ესეთი რამე. ჩვენ ვიხილავთ ასევე ქუთაისში მოვლენილ არაერთ წარმატებულ მწვრთნელს, რომელიც ადგილზე აქ ახალ ახალგაზრდა ბავშვებს ჩაუტარებს ვარჯიშებს, მწვრთნელებს მისცემს რჩევებს და ასე რომ აი ეს ყველაფერი ვიცილო დაგეგმილია და აუცილებლად განხორციელდება. მოკლედ მე ბევრ წარმატებას გისურვებ, დავიტოვებ იმედს, რომ კვლავ გვეწვევით. ბედნიერ დღეს გისურვებ ნაყოფიერ სამუშაო კვირას და ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვართ ხოლმე თქვენი ტელევიზიის სტუმრები. მადლობა თქვენ წარმატებებს. მადლობა თქვენც. მოკლედ, ძირფასო ტელემაყურებლებო, დავიმშვიდობოთ სტუმრებს და შეგახსენებთ აქვე გადაცემის სტუმრები გახსნენ. საკალათბურთო კლუბ ქუთაისი 2010-ის მთავარი მწვრთნელი კოტე ტუღუში, კახაბერ დარახვილიძე, საკალათბურთო კლუბ ქუთაისი 2010-ის მთავარი მწვრთნელის ასისტენტი. რამოდენიმე წუთით შევისვენებთ და კლავ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა დამელოდოთ დროებით.